მოგესალმებით, დღეს წარმოგიდგენ ჩემი ტარების ვარჯიშის რუტინას. პირველ რიგში ვიწყებ ტენისის ბურთით, იმისათვის რომ გავაგეზიანო ნერვული სისტემა. თუ ტენისის ბურთი არ გაქვს, მარტივი გამოსავალია წინდა. ტენისის ბურთით ვარჯიშები ხელს უწყობს შემდგომი ვარჯიშების უკეთესად თვისებას. ამ ვარჯიშებს ვაკეთებს ანა ბევრჯერ გამევარდება ბურთი ხელიდან და არ მომშრება ჩემ თავზე ნერვები. როდესაც ნერვული სისტემა გაღიზიანებულია, უკეთესად მუშაობს და მის ერთ-ერთ დანიშნულებას, რომ კუნთებამდე მიიტანოს ინფორმაცია და კუნთის მოხსნობაში ჩაიბეჭდოს, გაუმჯობესებულია ამ დროს. ეს მეთოდი შეგიძლია გამოიყენო ყველა ფერზე, უბრალოდ შეეცადე, რომ უფრო სპეციფიური იყო უკეთესი შედეგი. აი, უკვე დაიწყო ნერვებზე თამაში ვარჯიშმა, რაც იყო ჩემი მიზანი. ჩემი ტარების რუტინაში არის როგორც სტატიკური ვარჯიშები, ისე მოძრაობაში ტარები. ჯერ ვაკეთებ სტატიკურს ერთი ხელით, შემდეგ მოძრაობაში მოედნის ბოლომდე იგივე ხელით და რა თქმა უნდა, მერე იგივეს ვაკეთებ მეორე ხელით. ზოგი მოძრაობა ერთი და იგივეა სტატიკურის დროსაც და მოძრაობაში, ზოგი განსხვავებული. შეგიძლია გააკეთო ეს ვარჯიშები, დაამატო, ამოაკლო, გაამარტივო ან გაართულო იმის მიხედვით თუ რა დონეზე ხარ და რა არის შენი მიზანი. მეც თავისუფლება შენ წარმოსახვის უნარს, მაგრამ გირჩევ რომ ერთი და იგივე რუტინა გააკეთო ერთი თვის განმავლობაში და შემდეგ შეცვალო მოძრაობები. ვიდეოში მოძრაობებს გაჩვენებ ხან მარცხენა ხელით, ხან მარჯვენა, მაგრამ ჩემი კიდევ ერთი მეთოდია ყოველი შემდეგი მოძრაობის არადომინანტი ხელით დაწყება, ანუ ჩემ შემთხვევაში მარცხენა. ეს მეთოდი ისევ და ისევ აღიზიანებს ნერვულ სისტემას და ასევე ანვითარებს არადომინანტ ხელს. ჩვენ იმდენად ვართ მიჩვეულები და ვენდობით დომინანტი ხელის გამოყენებას, რომ არადომინანტი ხელით ბურთს ვაგდებთ მაშინ, როდესაც იძულებულები ვართ. ეს მეთოდი კი ქვეცნობიერის დონეზე გიჩენს უნდობას არადომინანტი ხელის მიმართ და დროთა განმავლობაში მისი გამოყენება ბუნებრივი პროცესი ხდება ტვინისთვისაც და კუნთებისთვისაც. ახლა მინდა გაჩვენო ძალიან ხშირი შეცდომა ფეხში გატარებისას. იმისათვის რომ წონასწორობა შეინარჩუნო, ფეხები არ უნდა ჰქონდეს ახლოს, უნდა ჰქონდეს მხრების სიგრძეზე ორჯერ უფრო მეტად გაზრდილი, ერთი ფეხი ოდნავ წინ, მეორე კი უკან. ეს შეცდომა არის ძალიან ხშირი, რის გამოც ბევრჯერ უვარდებათ ბურთი ხელიდან და ფეხში გატარების შემდეგ უჭირთ სწრაფად წინსვლა იმ მარტივი მიზეზით, რომ არ არიან ბალანსში. თუ ფიქრობ, რომ ჩემი რჩევები გამოგადგება, სანა ვარჯიშს უყურებ, მოიწონე ვიდეო, გამომიწერე თუ არ ყავთ გამოწერილი და გაუზიარე მინიმუმ ერთ მეგობარს, ვისაც უჭირს ბურთის ტარებ. ჩემი მიზანი არის, რომ დავეხმაო, რაც შეიძლება მეტ ქართულ გალბურთელს, რომ ისიამონოს თავისი შედეგით, თავისი წარმატებებით, საბოლოო ჯამში კი განვითარდეს ქართული კალბურთი, თუნდაც იმით, რომ ამაღლდეს, ასე ვთქვათ, განათლება კალბურთის მხრივ ასეთი ვიდეოები. ამაში კი მჭირდება შენი დახმარება, პირველ რიგში იმით, რომ დამიწერო კომენტარებში, რა პრობლემას ხვდები კალბურთან დაკავშირებით, რომ შევძლო შენი დახმარება და სხვების, ვისაც მსგავსი პრობლემა აქვს. ასევე გაუზიარე ჩემი ნებისმიერი ვიდეო მეგობარს, რომელსაც ფიქრობ, რომ ძალიან ჭირდება და მიეხმარება. რა თქმა უნდა, არ დაგავისწრეს, მოიწონე ჩემი ვიდეოები, ამით ძალიან მაგრად მომეხმარები. დღეისათვის სულ ეს იყო, ველოდები თქვენ კომენტარებს.